Республикури საავადმყოფოს სამშენებლო სამუშაოებისთვის ელექტრონული ტენდერი გამოცხადდა წინადადების მიღება 17 ოქტომბრიდან დაიწყება. Პროექტის თავდაპირველი ღირებულება 27.845.945 ლარია. Პროექტს ახალშექმნილი შეპესე სტადიონი ახორციელებს. ეს ის შეპესეა, რომელმაც სტადიონის პროექტიც უნდა შეიძინოს. 20 აგვისტოს მაცნესთვის მიცემულ ინტერვიუში არჩილ ხავაძე აცხადებდა, რომ სტადიონის მშენებლობა ოქტომბერს დაიწყებოდა და შეპესე სტადიონი პროექტის განხორციელებას უფრო ეფექტურად უზრუნველყოფდა. თუმცა უკვე დღეს შეპესეს დირექტორს საკითხთან დაკავშირებით კითხვაზე კონკრეტული პასუხის გაცემა უჭირს. ჯემა ბოლქვაძემ არ იცის რა ხდება სტადიონის პროექტთან დაკავშირებით და იგი დეტალებში გასარკვევად აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში გამისამართებს. შეპესეს სტადიონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ორი თვის წინ შეიქმნა. სექტემბრის დასაწყისში საკანონმდებლო ორგანო მას 17 მილიონიანი ბიუჯეტით დაუმტკიცა. შეპესეს დირექტორად დაინიშნა ჯემალ ბოლქვაძე, რომელიც პარალელურად შეპესე გოდერძის და სანატორიუმ აჭარის დირექტორია. გარდა ამისა, შეპესე იმ განყოფილებას ექვემდებარება, რომლის ხელმძღვანელი არჩილ ხაბაძის მამაა. და 7.845.000 ლარი არის რესპუბლიკური საავადმყოფოს ამ მთლიანად სრული სამუშაოების ღირებულება. სტადიონთან დაკავშირებით საუბარი იყო ან დაპროექტის შედგენაზე, ასევე განიხილებოდა კონკურსი. მიიღეთ სწორად გადაწყვეტილება? მასეთ მაგალითებთან დაკავშირებით მგონი ძობს, რომ ეს ცოტა ისეთი საკითხებია, რომელშიც აქტიურად არის თვითონ უშუალო ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო ჩართული და ძობს, რომ თვითონ ის დაუკავშირდება ხელახლობის დეპარტამენტს და ისიც. ანუ თქვენ საკითხი არხართ? არა, საქმის კულტი ზოგადად ვარ, მაგრამ რაიმე შეცდომაში რო არ შეგვიყვანო, ძობს, რომ პედაგოგიასა და ეკონომიკის სამინისტროსთან დააზუსტოთ ეს თემა.